ძალიან მაგარი დღე გვაქვს დღეს. აი პირველი ბლოკის ხილბოსტანი თუ ძირითადად მაინც მამაკაცებს ეძღვნებოდა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მეორე ბლოკი ქალებმა მივიძღვნათ და ჩვენი მაგიდა მთავარ როლში. ნახეთ რაც გადაიქცა ჩვენი მაგიდა და სტუდია. მოეწყო ნამდვილი დღესასწაული ქალბატონებისთვის. საქმე იმაშია, რომ პირადად მე ბევრი რამე ვიცანი ამ კოსმეტიკიდან, აღმოჩნდა რომ ჩემს კოსმეტიჩკის ჩანთაშიც, კოსმეტიჩკის მეთქი. ჩანთაშიც არის Avon-ის პროდუქცია, საკმაოდ გამოცდილი და ისეთი. მე კიდე ვაპირებ, რომ ჩემი კოსმეტიკის ჩანთა გავამდიდრო აი ამ სილამაზეები და უკვე ვიცი რაც მომწონს. და საქმე რაშია თიკა, რა ხდება ჩვენთან? მე ვაპირებ. იმაშია, რომ Avon-ი მოვიდა ჩვენთან თავის აურაცხელი პროდუქციით, რომელსაც წლიდან წლამდე აახლებს და მე მგონი სეზონურადაც და თანაც დასახელდა ნომერ პირველ ბრენდად ქართველი ქალებისთვის, ასე ვთქვათ და რა გეგმები აქვთ და ზოგადად როგორ აღნიშნეს ესეთი წარმატება ქართულ ბაზარზე? მოდი გავიგოთ ჩვენი სტუმრებისგან. ჩვენი სტუმრები, კოსმეტიკური კომპანია Avon-ის მარკეტინგის მენეჯერი ეკა ვარდოსანიძე და Avon-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი გუჩი თავხელიძე არიან ჩვენი სტუმრები. გოგოებო, მოდით. ხო და ყველა ქალი ოცნება რომ აი ამოდენი აბა. კოსმეტიკა. დიდი მადლობა რომ მოხვედით და ესეთი ზეიმი მოგვიწყეთ ფაქტიურად, აი ესეთი ქალური ზეიმი. ეს თქვენი? აი ზეიმი ეხლა იწყება ნინო. ეს კეთილი სიტყვა. დიდი მადლობა. დიმიტრის ჩანთაშიც მინდა ჩაიხედო. არის სხვაობა ქალისა და ეს არის ძიმასი ხო? ეს ძიმასია ხო? გოგონებო, აი ეხლა უკვე დავრჩები, რაღაცა. დარჩი. რა ფერი შემხდა? კი გააჟღერა რომ ნომერ პირველი ბრენდი გახდით, მაგრამ მე მინდა კიდე დავაზუსტო რომ აი ეს უბრალოდ კი არ გახდა. ძალიან სერიოზულმა ორგანიზაციამ Euromonitor International-ის კვლევებზე დაყრდნობით მოხდა ამ ტიტულის მინიჭება და აბა მოგვიყევით, რაღაცა საამაყოა ხო ძალიან ეს. ნამდვილად ვამაყობთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულ ქალებს ყველაზე ძალიან უყვართ Avon-ის პროდუქცია? ასე გამოდის. კი, მე მინახავს შემთხვევა, როდესაც მათი ნომერ პირველი არჩევანია. ხელში გადადის. მართლა მინახავს, იმიტომ რომ აჰა, ჩემი გადავიდეს ეხლა გადავიდეს. ეხლა გადავიდეს. კი, ორი კატალოგი მოგიტანეთ და შეგიძლიათ გაეცნოთ. კაი, მაშინ ნინოს კითხვას უბრალოდ მე ჩავაკომენტარ. ფაქტიურად ზუსტად თქვით, რასაც ნიშნავს ეს ნომერ პირველი. მაგრამ დავაკონკრეტებ კიდე. ევრომონიტორი არის მსოფლიოში ცნობილი კომპანია, კვლევითი ორგანიზაცია, რომელსაც ენდობა ბევრი ქვეყანა და ბევრი ბიზნესი და 2013 წლის შედეგებით ზუსტად ამ კომპანიამ გამოავლინა საქართველოს ბაზარზე პარფიუმერიის კატეგორიაში ნომერ პირველ ბრენდად Avon-ი. მართლაც აი საამაყო ფაქტია და ხო, ნამდვილად მოსალოცია. მოსალოცი ნამდვილად. ესე იგი მე ვიცი არაერთი წელია რომ Avon-ი თავის პროდუქციას ესე ვთქვათ საქართველოშიც უშვებს და ზოგადად ან ბევრი წელია, მაგრამ ერთ საუკუნეზე მეტ ხანს თუ გრძელდებოდა მათი აქტიურობა ბაზარზე მე არ ვიცოდი. ნამდვილად. და ზოგადად რომ ამერიკული ბრენდია, ხო? არც ეს არ ვიცოდი. არც მე სხვათა ცოტა Avon-ის შესახებ რომ მოგვითხროთ ესე ვთქვათ ისტორია. ხო. დიახ, ნამდვილად, საუკუნეზე მეტი ხნის ისტორია აქვს, 1886 წელს დაარსდა Avon-ი. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, თუმცა რამოდენიმე დეტალზე გავამახვილებთ ყურადღებას. ესე იგი 1886 წლიდან Avon-ი დაარსდა ამერიკაში, ნიუ-იორკში და იქიდან მოყოლებული დღესდღეობით უკვე 100-ზე მეტ ქვეყანაში არსებობს და 100-ზე მეტ ქვეყანაში შეაქვს თავისი პროდუქცია. ძალიან საამაყოა ისიც, რომ ამერიკაში, ნიუ-იორკში გვაქვს ლაბორატორია, რომელიც არის აღჭურვილი ძალიან მაღალი დონის თანამედროვე აპარატურით, ძალიან 300-ზე მეტი მეცნიერი არის დასაქმებული ამ ლაბორატორიაში და სხვათა შორის ინოვაციურ ქმნილებებსაც და ტექნოლოგიებსაც აღწევენ, ნამდვილად. ძალიან მაგარი თიკა, ერთი სული მაქვს მომსინჯო. ჯერ ვიკითხე ეს რა არის მეთქი და აღმოჩნდა რომ არის აპა. წამწამის ასაპრეხი. ხო. მანცა სწორად თქვი? მოდი, აბა. ტუში, წამწამების ტუში. აი ესე უნდა მოვსინჯო, ძალიან მაინტერესებს. გოგოებო, ასეთი აზრი გამიჩნდა, იმიტომ რომ ვიცნობ თქვენ პროდუქციას. აი გარეგნულად ძალიან მაღალი დონის, აი თუნდაც მარტო ეს თვალის ჩრდილი რა ტყირს, ხო? ძალიან ისეთი დახვეწილი, არა უბრალო პირდაპირ რო ვთქვათ, ისეთი ლუქს კლასის კოსმეტიკის გარეგნობა აქვს და ფასი ამ დროს ბევრად უფრო ხელმისაწვდომია ვიდრე მაგალითად ამ ლუქს ბრენდის კოსმეტიკას. აი ზუსტად თქვით ნინო, მართლა. და ბევრისთვის მართლა გასაკვირია და მართლა საინტერესოა, რომ. ჩვენი მთელი ასორტიმენტი და ჩვენი ასორტიმენტი, როგორც ხედავთ, არ შემოიფარგლება სუნამოებით, აქ არის დეკორატიული კოსმეტიკაც წარმოდგენილი უხვად. გვაქვს ასევე ტანის მოვლის საშუალებები, სახის კრემები, აქსესუარები და უამრავი კი, აქსესუარებიც კი და რა ხდება ეხა გითხრათ, მართლაც ხარისხი არის, აი თქვენ თვითონვე შეგიძლიათ აქ მოსინჯოთ და ვისაც აქამდე გაგისინჯებთ უკვე იცით. მართლაც ძალიან მაღალი ხარისხი გვაქვს და არაფრით არ ჩამოუვარდება საკმაოდ ძვირად ღირებულ ბრენდებს. და რაში არის საიდუმლო, ალბათ ყველასთვის საინტერესოა, რატო გვაქვს ესეთი მისაღები ფასები და მართლა მაგას გათქვა. რაშია საქმე? მთავარ ორ დეტალს ვიტყვი მაშინ, რაც არის აი უმთავრესი გადამწყვეტი. პირველი არის ის, რომ ზუსტად ეს ჩვენი გაყიდვების სისტემა. ეს როგორც იცით, ჩვენ მაღაზიებში არ ვყიდით ჩვენს პროდუქციას და ვყიდით კატალოგებით და ეს გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ დამატებითი ხარჯები არ გვქონდეს მაღაზიებთან მიმართებაში. ვზოგავთ ამ ხარჯებს და ეს მართლა აისახება სერიოზულად ჩვენი პროდუქციის ფასზე. გყავთ მსოფლიოს 100 ქვეყანაში თუ სწორად მახსოვს, მეტშიც თქვენი წარმომადგენლები, ერთგვარი ელჩები ეივონის, რომლებიც დადიან ესე ქალბატონიდან ქალბატონომდე და აცნობენ კატალოგის საშუალებით ამ პროდუქციას და ასევე ქართველ ქალბატონებსაც აქვთ შესაძლებლობა ჩაერთონ, ხო, ამ საქმიანობაში. ეს როგორ ხდება? ქალბატონს შეუძლია გაწევრიანდეს ეივონში. ეს პრინციპი თვითონ პირდაპირი გაყიდვების პრინციპი არის, ზუსტად მაგაში მდგომარეობს მთელი არსი, რომ გამყიდველს და მყიდველს შორის ხდება რაღაცა უშუალო კონტაქტის დამყარება პირისპირ ამ ადამიანს შეგიძლია აუხსნა, შესთავაზო, დეტალებში ჩაეძიო და შემდეგ მან მიიღოს გადაწყვეტილება შეძენასთან დაკავშირებით. დადგეს ეივონის სუნი ჩვენ სტუდიაში? დადგეს. აი ეხლა ნამეტავს მოიგზაო რა. ფანტასტიკურია. იცით რა, კი ნებისმიერ ქალბატონს შეუძლია გაწევრიანება, დარეგისტრირება ეივონის წარმომადგენლად და რაც ყველაზე მთავარია, აქ ის არის, რომ ვაძლევთ საშუალებას მიიღონ შემოსავალი ეივონის ხარჯზე ანუ რას ნიშნავს ეს? შეუძლიათ დარეგისტრირდნენ, გამოიწერონ პროდუქცია ფასდაკლებით და შესაბამისად კატალოგის ფასებით შესთავაზონ ნებისმიერ მომხმარებელს და დაიტოვონ მისი შემოსავალი. ყველაზე წარმატებული ძალიან წარმატებული თანამშრომლები გვყავს ნამდვილად, უკვე გვყავს ჩვენ და სხვათა შორის აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ხუთ ქალბატონს, ჩვენს კოორდინატორებს, რომლებმაც ივნისის თვეში მქონდა სიახლე ფერსი სოლეი, ესეთი ძალიან საყვარელი სუნამო, რომელიც შესთავაზეს კი აი ეს ყვითელი ფერის მზის ფერი საზაფხულო არომატი, რომელიც შესთავაზეს ყველაზე მეტ მომხმარებელს, ყველაზე მეტ ქალბატონს და ამ ქალბატონებს გვინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადოთ ესენი არიან ნონა გვარიშვილი, ხათუნა ფარტენაძე, თეონე დავითაძე, ქალბატონი მარინა დავიანი და ირმა მღებრიშვილი. ნამდვილად, რომლებმაც ნამდვილად ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ საქმეში და გააცნეს ეს ახალი სუნამო. ძალიან დიდი მადლობა გვინდა უთხრათ მათ ეივონთან რომ არიან. ძალიან დიდი მადლობა. კიდე მაინც ვიქექები ძალიან ბევრ პროდუქციაში და მას მივხვდი, იცით, რომ პრინციპში მოდის ტენდენციებს და ხო და როგორი ტენდენციური ხო, გარდა ამისა, კიდე აი ვთქვათ სისი, ბიბი რო უკვე სისიმ შეცვალა, ვიცით ხო უკვე და ეს სისი კრემიც არის. ბიბი გვქონდა, ეხლა გვაქვს სისი. ეხლა სისი, მაგრამ აი ეგ ჩემგან ყველაზე შორს ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სტენდია, ქაფქეიქის ისინია რა ქვია, ფორმები. ულამაზესი იქნები ჩაის. ეს ნამდვილად არ ვიცოდი რო ამაზე მოგახსენებთ, თუმცა იქამდე მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ახსენეთ ინოვაციური, ჩვენ ყოველთვის ვუსწრებთ კიდევაც ინოვაციურ სიახლეებს და სხვათა შორის ეხლა გვექნება კატალოგში მონო არომატები, რომლებიც 2014 წლის ტრენდია. და მონო რა? მონო, ანუ ერთკომპონენტიანი არომატები, ძალიან მსუბუქი და ძალიან ზაფხულის არომატი. დიახ, დიახ, დიახ. ეს არის უახლესი ტრენდი, ასე ვთქვათ, ტენდენცია. კი, და სხვათა შორის თვითონ ეივონის პროდუქცია დეკორატიული კოსმეტიკა შეიცავს მოლეკულურ პიგმენტებს, რომლებიც არის True Color ტექნოლოგიით დამზადებული. ესეც ეივონის ერთ-ერთი ინოვაციაა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ გამოყენების დროს, დეკორატიული კოსმეტიკის გამოყენების დროს ეს პიგმენტები აქტიურდება და გვაძლევს ძალიან მკვეთრ, ნათელ და ლამაზ ფერს. ანუ ესეც ძალიან საინტერესოა. აი ვეცი ეხა და რა მეკითხვა ქონდა? რა ვიცი, თუ შენ უფრო არა, უფრო არა, უბრალოდ. იქ რო ვიქექებოდი, ასე ვთქვათ, ძალიან ლამაზ ნივთებში, აი ეს ჭიქა მომეწონა და ვიცანი აი ეს სიმბოლო, რომელიც ალბათ ყველას გეცნობათ, ხო? ეს და ეს არის ძალიან კარგია რომ აღნიშნეთ. საწინააღმდეგო და ბევრი დეტალი იყო ესეთი. ბევრი პროდუქტია. მე მგონი აბედნიერებს ზოგადად ქალბატონებს მსოფლიოს მასშტაბით აქვს ძალიან დიდი სოციალური პასუხისმგებლობა და ეწევა ქველმოქმედებას მუდმივად. ამაზეც გვინდა რომ მოგვიყვეთ. ორი სიტყვით მოვყვები მაშინ მსოფლიოში მართლა უკვე 20 წელზე მეტია ეივონი იბრძვის კიბოს წინააღმდეგ და უშუალოდ დუდუს კიბოს წინააღმდეგ. მსოფლიოს 50-ზე მეტ ქვეყანაში უკვე გააკეთა 80 მილიონზე მეტი ინვესტიცია და ჩვენც დავიწყებთ 800 მილიონზე კი. ჩვენ რა გავაკეთეთ საქართველოში? და საქართველოში ზუსტად ჩვენც ჩავერთეთ ამ პროგრამაში 2013 წლიდან და აი უკვე 2014 წლის გაზაფხულზე შევიძინეთ მამოგრაფი აპარატი, მამოგრაფიული აპარატი და საიდან შევიძინეთ, ეს იქნება საინტერესო, ნინო, ეს ზუსტად ამ პროდუქტების შეძენით. ამ პროდუქციას ქვია ჩვენი ვარდისფერი ხაზი, რომელიც არის ყველა ჩვენს კატალოგში და თითოეული, ასე ვთქვათ, თეთრი, რომლითაც რაც მე რო ამ ჭიქას ვიყიდი, ეს მომხმარებელი ზუსტად ირიცხება ფონდში. დიახ, და სრულიად ეს თანხა ხმარდება ზუსტად აი ამ საკითხს და ამ პრობლემის მოგვარებას. და აუტარებთ უფასო ეხოსკოპიურ მამოგრაფიულ გამოკვლევას. ეს სად უტარებთ ამ ეს აპარატი თვითონ გადავეცით კიბოს კვლევით ცენტრს, რომელიც არის ამერიკელი მეცნიერის მარტინ დიაბელოფის სახელობის ლაბორატორია. ეს არის თბილისში, ლუბლიანის 2-6 არის მისამართი, სადაც შეუძლია ნებისმიერ ქალს მიბრძანდეს უფასოდ ჩაიტაროს ეხოსკოპიური და მამოგრაფიული გამოკვლევა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ მამოგრაფია 40 წლის ზემოთ არის რეკომენდებული და მანამდე ეხოსკოპია არის სასურველი, რომ გაიკეთოს. ასევე მაღალკვალიფიციური ექიმებისგან მიიღოს კონსულტაცია, ესეც უფასოდ. და უსარგებლიათ უკვე ქალბატონებს. ნამდვილად, დიახ, ანუ დღესდღეობით უკვე 500-ზე მეტი ქალბატონი ყავს არის გამოკვლეული არსებულ კლინიკაში და მათ შორის 200-მდე პაციენტი აღმოჩნდა რისკ ჯგუფის ქვეშ. თუმცა ისინი არიან უკვე დაკვირვების ქვეშ, მედიკამენტური მკურნალობა დაენიშნა ნაწილს და ჩვენ აქ გვინდა უბრალოდ ხაზი გავუსვათ იმას და მოუწოდოთ ნებისმიერ ქალს, რომ აუცილებლად ჩაიტარონ გამოკვლევები პროფილაქტიკური, დროულად, ეს უნდა იყოს წელიწადში მინიმუმ ორჯერ, ანუ ერთხელ ან ორჯერ ეს გამოკვლევები და ეს მისცემს შესაძლებლობას, რომ რაც შეიძლება ადრეულ სტადიაზე აღმოაჩინოთ ეს დაავადება და ეს 99%-ს აძლევს შანსს ქალბატონებს, რომ იცხოვრონ სრულფასოვანი ცხოვრებით და არ გაურთულდეთ მათ ეს დაავადება. ამას ყველაფერს უფასოდ, თუმცა მომავალშიც კიდევ გვაქვს გეგმები, რასაც აუცილებლად განვახორციელებთ ამ მიმართულებით, რომ ეს დაავადება რაღაცნაირად დავძლიოთ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ეივონის კეთილი ნებით და თითოეული ქალბატონის მონაწილეობით, რომელიც შეიძენს, ხო, ამ ვარდისფერი ხაზიდან რაღაც რაღაცა ქველმოქმედებას. აი მართლა სწორად თქვით, თიკა, რომ ყველა ის ქალბატონი, რომელიც ამ პროდუქციას შეიძენს, ფაქტიურად ჩართულია ამაში და ასეთ კეთილ ნებას გამოხატავს ამ ადამიანების მიმართ. და ეს ცალკე დაიდგით, რამე მნიშვნელოვანია და იმიტომ? ჩვენი ყველა პროდუქტი, ჩვენი ყველა ნამდვილად. ეს არის ფუძე, ძალიან სასიამოვნო ბაზა, დიახ, ტონალური საშუალება, რომელიც ძალიან ახალია სხვათა შორის ეს პროდუქტი და ძალიან კარგად შეგიძლიათ გამოიყენოთ ის ზედმეტი რაღაცებისგან დასაფარად. კანი რო არ დაითრო ზედმეტად და ვხედავ რომ მეც ეს მომეწონა მაგიდაზე ეს არის ესეც სხვათა შორის არის ინოვაცია, ეს არის ტუჩის ფანქარი. ტუჩსაცხი ფანქარი, რომელიც არის სხვათა შორის ვიზაჟისტების ძალიან საყვარელი პროდუქტი და ისინი ძალიან კარგად და კომფორტულად იყენებენ მას. აბსოლუტურად ყველა ფერია, ანუ არა მხოლოდ სახის კოსმეტიკური საშუალებები, არამედ ტანის მოვლის საშუალებები, ფეხის მოვლის საშუალებები. სხვათა შორის ძალიან კარგი. ყველანაირი, მათ შორის აი ეს ზაფხულში პრობლემაა ხო გამომშრელი ქუსლები და რაღაცა აქერცლილი კანი. ყველაფერი აბსოლუტურად ამ კატალოგში. აქსესუარები უამრავი და თმის სამაგრები. სხვათა შორის მამაკაცის და ბავშვის ხაზიც გვაქვს. შენ ხო იპოვე შენთვის რაღაცა ძიმა? გოგოებო და ზაფხულობით რაღაცა ისეთი ფასდაკლებების პერიოდია და რაღაცა საჩუქრების და ნამდვილად. სხვათა შორის ერთი რაღაც საინტერესო, არა მარტო ზაფხულობით, ერთ რაღაცას ვიტყოდი. ჩვენი კატალოგები, რომელსაც ეხლა ხედავთ, ყოველ სამ კვირაში ერთხელ გამოდის ახალი კატალოგი და საინტერესო იქნება ალბათ ყველასთვის, რომ თითოეულ კატალოგში გთავაზობთ სიახლეებს, უამრავი სიახლე გვაქვს და სიახლის გარდა უამრავი აქციები, შემოთავაზებები, რაც ყველა მომხმარებელს ნამდვილად დააინტერესებს. გარდა იმისა, რომ ესეთი საოცარი ფასები გვაქვს. თითოეული 5.59. მაგრამ დაზოგეთ 45%. სხვათა შორის ამავე კატალოგებში, რომლებიც იმას არჩევანი, აი თამაში იწყება აქ. ნამდვილი ადრენალის არ ვინმეს დააინტერესებს ეს პროდუქტები? ხო, საფეხბურთო დიზაინით შესაბამისად. ცხოვრებიდან. ლამაზია. ფეხბურთის შესაბამისი და სხვათა შორის აი ამ კატალოგებში არის სიახლე აქცია, რომელიც არის საზაფხულო, ასე ვთქვათ. ეს არის გვირილების დაგროვების აქცია და ამ შემთხვევაში თუ დააგროვებთ, რაც შეიძლება მეტ გვირილას, ანუ რამდენ გვირილასაც დააგროვებთ, მით მეტ საინტერესო პროდუქტს მიიღებთ სიმბოლურ ფასად, რაც მთავარია, სიმბოლური ფასი არის ერთი გგროვო გვირილა. ეს არის ერთი გვირილა, დიახ, ანუ ანუ უნდა შევინახოთ, ეს არის გვირილა. არა, იცით როგორ არის, ანუ 25 ლარის ღირებულების პროდუქტის დახარჯვის შემთხვევაში და მათ შორის უნდა იყოს ერთი ცალი ტუში სუპერშოკი, რომელიც არის ჩვენი ბესტსელერი ტუში. რომელია? ბესტსელერი ტუში სხვათა შორის. და ამ შემთხვევაში მიიღებთ გვირილების რაოდენობას, ანუ ეს არის აქციის პირობა და კატალოგში უფრო დეტალურად არის ეს. ხუთ ცალ გვირილას ხუთ ცალ გვირილას მიიღებთ ნამდვილად, რაც რამდენჯერაც 25 ლარს დახარჯავთ, მით იმდენჯერ ხუთ გვირილას და იმდენჯერ სუპერშოკ ტუშს. კი. ხო? და იცით რას? გვირილების, აი ამ გვირილების დაგროვების საფუძველზე თქვენ აი მიიღებთ შესაბამის პროდუქტებს აი კატალოგში ნახავთ, საჩუქრად მიიღებთ, დიახ, და ძალიან სიმბოლურ ფასად, ანუ ერთ ლარად შეიძლება შეიძინო. ფაქტიურად ხო, საჩუქარს ვეძახი, მაგრამ სიმბოლური ფასია. ადამიანი, ეხლა ვზივარ ტელეეკრანთან და ვუყურებ და არ ვიცნობ არც Avon-ის კონსულტანტს და ვთქვათ არც მიმიწვდება ხელი, ხო? როგორ უნდა დაგიკავშირდეთ, რომ ჩემამდე მოაღწიოს ამ კატალოგმა? თქვენ, ძალიან მარტივად, როგორ ეხლა გეტყვით? ორი გზა ვთქვათ. პირველი გზა, შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენს მომსახურების მომხმარებელთა მომსახურების ცენტრის ნომერზე. ეს არის 2 508 508, დატოვოთ კოორდინატები და აი სულ რამოდენიმე საათის მანძილზე დაგიკავშირდებათ ჩვენი წარმომადგენელი, შეგითანხმებთ დეტალებს, მოგიტანთ კიდევაც კატალოგს და ასე შემდეგ, პროდუქციასაც. აი საინტერესო იცით რა არის? რაღაც იმას ინტერნეტში გვაქვს, აი მაგასაც გეტყვით, აი საინტერესო რა შეიძლება იყოს კიდევ თქვენთვის, რომ კატალოგში ვთქვათ მოგეწონათ პროდუქტი, მაგრამ ეს მაინც კატალოგის ფურცლებზეა და რეალურად არ გინახავთ, ხო? ჩვენს წარმომადგენელს შეუძლია მოგიტანოთ ნიმუშები, პროდუქცია, გაჩვენოთ თქვენ მოსინჯოთ, ნახოთ, როგორი ფერი გნებავს ვთქვათ ტუჩსაცხის ასე შემდეგ. ესეც კომფორტია დამეთანხმებით ალბათ და აი მეორე ძიმამ რომ ახსენა, ვთქვათ დარეკვა არ გნებავთ, შეგიძლიათ Facebook-ის გვერდზე შეხვიდეთ, ჩვენი Facebook-ის გვერდზე Avon G. და ზუსტად იქ დაგვიტოვეთ თქვენი მონაცემები და ზუსტად იგივე პრინციპით დაგიკავშირდებიან რამოდენიმე საათში და მოგასწრიან პროდუქციას. აი იცით, რამდენ ხანში მინიმუმ ერთ დღეში და მაქსიმუმ რამოდენიმე დღეში გექნებათ პროდუქცია უკვე სახლში. ეს არის თქვენ სურვილზე, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. ეს არის ექსპრეს შეკვეთა, რომელიც შეიძლება 24 საათში მიიღოთ, არის ადგილზე მიტანის სერვისი, ასევე შეგიძლიათ მეორე დღეს უკვე სახლში მიიღოთ, ამიტომ ეს ძალიან დიდი კომფორტია და მომხმარებელს შეუძლია პირდაპირ Facebook-იდან მოგვწეროს და დაგვიკავშირდეს და ასევე დარეგისტრირდეს იქვე. და ამერიკაში დამზადებული თითოეული პროდუქტი, ხო, რომელიც პროდუქტის შემადგენლობა, თვითონ სტრუქტურა იქმნება ამერიკის ლაბორატორიაში. შემდეგ უკვე სხვადასხვა ქვეყნებში ხდება მათი წარმოება. ანუ ეს არ არის მარტო ერთი ან ორი ქვეყანა, კი. აი გეტყვით მაგალითად საქართველოში რაც შემოდის, საიდან შემოდის? ევროპის ქვეყნებიდან ძირითადად, ეს არის პოლონეთში არის ძალიან დიდი ქარხანა, ფაბრიკა, ასე ვთქვათ, რომელიც ამარაგებს მთელს ევროპას და აქეთ აღმოსავლეთ, დასავლეთ ევროპას და კიდევ რამოდენიმე ქვეყანას. ჩეხეთში არის ქარხანა, ისიც აი ნაწილი პროდუქტების, აი ზუსტად თითოეულ პროდუქტს აწერია სად არის დამზადებული, ბრიტანეთიდანაც შემოდის და ნაწილი ამერიკიდანაც შემოდის. რა ვიპოვე? აბა, რა იპოვე? სხეულის სავარჯიშო საშუალებები ცალკე გვერდია. ავარჯიშებთ თეძოებთ გარე და შიდა მხარე. სპეციალურად ზაფხულისთვის რომ მოემზადეს ჩვენი მომხმარებელი. ანუ იცით რა, მაინც წარმოდგენა შეექმნათ ჩვენს მოყვარულებს. ყველაზე დაბალი ფასი ამ პროდუქციიდან რა არის, რა თანხა არის? ყველაზე არ ვიცი. გააჩნია, იცით, ანუ თვითონ როგორი ვარირებაა? ყოველ კატალოგში, როგორც ეკამ უკვე ახსენა, გვაქვს ფასდაკლებები, ამიტომ ესე კონკრეტულად, ანუ სუნამოები შეიძლება იყოს ძალიან ფასდაკლები და შეიძლება შეიძინოთ 22 ლარად თუ აქციაში მოხვდა ის. 15 ლარადაც კი არის შესაძლებელი. ტუჩსაცხები არის 7, 6 ლარი სხვათა შორის წინა კამპანიაში, წინა კატალოგში გვქონდა ტუჩსაცხების აქცია, სადაც ერთ ტუჩსაცხს თუ შეიძენდით, მეორეს იღებდით საჩუქრად? ფაქტიურად ერთ თეთრად ფაქტიურად ერთ თეთრად, კარგია. ფასად და ეს იყო მართლაც აი როგორ გითხრათ ბუმი. ისეთი ამბავი იყო, რომ ნუ არ ვიცი, რომ სასწაული რაოდენობის აი ესეც არის ერთ-ერთი შემოთავაზება, შეიძინეთ ერთი პროდუქტი და მიიღეთ მეორე ერთ თეთრად. აი ნინო, ნახეთ რა არის მე საინტერესო. რა? აი მაგის შემდეგ გადაშალეთ შემდეგ გვერდზე იგივე შემოთავაზება ეხება სუნამოებს. აი აქედან კიდევ გადაშალეთ. ვიდრე ერთი. აი გადაშალეთ იგივე შემოთავაზება ტანის საშუალებები. ესეც ეს არის აბაზანის ქაფი. კარგი, მე აი ზუსტად ეს ფეხის მოვლის საშუალებები. მოხვედით ჩვენთან, მოგვიწყვეთ ესეთი ქალური დღესასწაული და გადაიკიდე უკვე? არა მარტო ქალური, კაცური. და დიდი მადლობა თქვენი ესეთი საქველმოქმედო საქმიანობისთვისაც ჩვენ ყოველთვის რაღაცა დიდი პატივისცემით ვართ განწყობილი ესეთი კომპანიების მიმართ. ძალიან გვიხარია, დიდი ტელემაყურებლებს ვეტყვით, რომ კოორდინატები, ტელეფონი იქნება თუ Facebook-ის გვერდი ჩვენ გვერდზეც შეგიძლიათ მონახოთ და უკვე ეკრანზეც არის, მაგრამ თუ დაგაგვიანდეთ მერე შეგიძლიათ ნახოთ წარმატებები გოგოებო. დიდი მადლობა. საინტერესო და ლამაზ საქმიანობაში. და დატო კურაშვილი შეიძლება მესამე ბლოკში ნახოთ ჩვენი გადაცემა. რას მოგვიტანს ნახოთ. ხმარი ახალ.